ახლა კი გადავიდეთ ერთ-ერთ მთავარ თემაზე, დღევანდელზე. ყველას გვახსოვს 2017 წლის ხანძარი ბორჯომის ხეობაში, რომელიც 20-დან 27 აგვისტომდე გაგრძელდა. სამწუხაროდ ხანძარმა ზიანი არა მხოლოდ 2008 წელს გადარჩენილ ტყის მასივებს მიაყენა, არამედ იმავე წელს დამწვარ ფართობებსაც, სადაც უკვე ახალი ნერგები იყო დარგული. მოგვიანებით შეიქმნა სპეციალიზირებული კომისია და სხვადასხვა კვლევაზე დაყრდნობით მომზადდა ტყის აღდგენის პროექტი, რომელიც 2018-2020 წლებზე გაიწერა. ამ წლის ოქტომბრიდან უკვე დაიწყო აღდგენითი სამუშაოები და თუ რა ეტაპზე ახლა და რა დარჩა გასაკეთებელი, ამას დღეს ჩვენი სტუმარი მოგვიყვება. თორნიკე გვაზავა, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი, არის დღეს ჩვენთან სტუმრად. რატომ თორნიკე, ხოთ შემობრძანდეთ? მოგესალმები, გამარჯობა. თან საკმაოდ ხშირად ხართ ჩვენი სტუმარი. რაღაც ამ ბოლო დროს. და ძალიან გვიხარია, როდესაც მოდიხართ. ვერი და თქვენს მიწვევთ და დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მაყურებელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. კარგია რომ ბევრი საქმეა და კარგია რომ ბევრი სიახლე გაქვთ. და მოდიხართ ჩვენთან და გვიზიარებთ. კი ბატონო. სიახლე არის, რაც დავაანონსე. მე როგორც მახსოვს ვიყავი, რომ ვიწყებდით ბორჯომის ტყის აღდგენას წინა დღეებში. და რაც დავაანონსეთ, გადაჭარბებით გვაქვს, მინდა ვთქვა შესრულებული. ძალიან კარგი. და ამაში ხელი შეგვუწყო თვითონ ბუნებამ და კლიმატურმა პირობებმაც, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ დაგვხვდა იმაზე მეტი, რასაც არ მოველოდით, ბუნებრივი განახლებაც და სასიამოვნოა, ძირითადად ყველაფერი ყოველთვის უფრო ცუდი გვხვდება ხოლმე, ვიდრე მოველით. და თან კარგია რომ ბატონი თორნიკე სულ მოდის ხოლმე რაღაცა ზეიმი, როდესაც არის რაღაცა ისეთი განწყობა. შინ იყო მეტყევის დღე იყო და ეხლა არის ძალიან კარგი. სანამ ეხა დავაანონსებ კიდე რომ გაზაფხულზე გეპატიჟებით მედიატურზე ბორჯომში და დავამთხოთ სააღდგომოთ მაშინ. ძალიან გაგვახარეთ, იმიტომ რომ სულ გვინუცას სულ დადის ალბათ ითით ნუცას კი, ჩვენ მქონდა რამოდენიმეჯერ უკვე და თქვენგანაც ჟურნალისტი მუცა იყო წარმოდგენილი და გვინდა რომ უკვე შედეგები გავაცნოთ მედიას ადგილზე. ნუ მოკლედ გეტყვით რომ ის 154 ჰექტარი მთლიანად აღდგენილია და ერთი სასიხარულო ფაქტი კიდევ ის არის, რომ მე მაშინ აღვნიშნე რომ სამწუხაროდ გახარების პროცენტი არ არის 100%-იანი ენერგიის და ძალიან დიდი გახარება გვაქვს ამ ხრივ, ანუ ძალიან დიდი მაჩვენებელი გვაქვს, ჩვენ ყოველდღიური მონიტორინგი გვაქვს თითქმის ამ დარგული ენერგიების განახლების შედეგად დარგული ენერგიების და მაშინაც აღვნიშნე რომ ადგილობრივი მოსახლეობა გვაქვს ჩართული ხელშეკრულებით ყავს ეს. ძალიან სასიხარულოა აი ყველაფერი. მოდით ცოტა თავიდან რომ დავიწყოთ რომ მაყურებელი ფეხ-და-ფეხ მიყვეს იმას თუ რა მოხდა. დავიწყოთ იმით რომ უფრო დეტალურად გვითხრათ რა ფართობი დაზიანდა 2017 წელს. მოკლედ, თლიანი დაზიანებული ფართობი არის 935 ჰექტარამდე, თუმცა მაშინაც აღვნიშნეთ, ეხლა გავიმეორებ, რომ აქენა 715 ჰექტარი, თუ 720 ჰექტარი იყო ძველი 2008 წლის ნახანძრალი. კი ბატონო. სადაც იგივე ბუნებრივი განახლება უკვე წამოსულიყო, თქვენსა და ჩვენს პროექტი მაშინ დაწყებული ჰქონდა და სამწუხაროდ განადგურდა ის ფართობები. ძირთლიან აღდგენას ეხლა რაც აი თლიანად აღდგენა რასაც ქვია 250 ჰექტრამდე იყო. მოგესალმებით, რომ ციფრები ფაქტიურად ისე 2008 წელში დაუბრუნდით, რადგან ისევ განადგურდა. პრინციპში ესე გამოგვივიდა და უბრალოდ ეგ არის, ის მთლიანად აღსადგენი ფართობი იყო 250 ჰექტარი და დაზუსტებული ფართობი გამოგვივიდა 234 ჰექტარი. ეს მინდა ახსნათ, ყოველთვის ეხა თუნდაც დრონით გადაღებულს ან რაღაც ესე უკვე ადგილზე რო სწავლობ, ეს ყოველთვის ის მონაცემი და სტომილება ჩვენ დარგში მინიმუმ 10% ყოველთვის არის მოგეხსენება ტყე და რთული პირობებია. მოკლედ ეს 234 ჰექტარიდან ჩვენ დაგეგმილი გქონდა 154 ჰექტარი შემოდგომაზე განახლება და გაზაფხულზე ვაგრძელებ შემოდგომაზე 154 ჰექტარზე დარგ 250.000 ენერგი დაეგა, იმიტომ რომ პლუს ბუნებრივი განახლებაც არის წამოსული. ეს შემდგომში როცა უკვე მედიატური შემოგთავაზეთ, კადრებსაც ნახავთ და თქვენ თვითონაც დარწმუნდებით ამაში და ერთს უბრალოდ ჩაგეკითხეთ, აი როდესაც ახსენებთ ამ ბუნებრივ განახლებას, რა მოდის? წიწვოვანი მოდის? რა თქმა უნდა, რომელიც არის გაბატონებული, იგივე სახეობა მოდის და ამ შემთხვევაში იცით რომ ფიჭვი იყო ძირითადად ჩვენ ფიჭვი მაშინაც ავხსენი, თუ არის ისეთი სახეობა, რომელიც ამ დროს ნახანძრალის დროს ყველაზე უფრო ინტერესებს, ასე თქვა, თავის ფესტა სისტემას და შემდეგ ვაპირებთ, რომ ფოთლოვანიც ჩავანაცვლოთ. ხანძრის შემდეგ შეიქმნა
სპეციალური კომისია და ჩვენ გვაინტერესებს რა დარგის სპეციალისტებით არის ის დაკომპლექტებული და რა კვლევები ჩატარდა და საერთოდ დასკვნა რა დაიწყო. კი ბატონო, ეს ძირითადად ეხებოდა ნიადაგის შესწავლის დროს შეიქმნა ეს კომისია. ძირითადად ყველა სფეროს წარმომადგენლები შედიოდნენ, როგორც ნიადაგწოდნეები, გეოლოგები, მეტყევეები, არასამთავრობო წარმომადგენლები, მე ხა უბრალოდ ზეპირად აღარ მახსოვს, მაგრამ სპეციალისტები ყველა შედიოდნენ და ჩვენ სანამ აღდგენას დავიწყებდით, აუცილებელი იყო ნიადაგის როგორც ლაბორატორიული შესწავლა და ამის შემდეგ დავიწყეთ ზუსტად მის შემდეგ განისაზღვრა რა სახეობები დარგულ საგრამდენი როგორ და ამ დასკვნის საფუძველზე მანამდე უცხოელი ექსპერტებიც ყავდა ჩამოყვანილი და ანუ შესწავლილი თავიდან ბოლომდე იყო. მე მინდა ერთი რამის ხაზი გაუსვა, რომ ამ ხელა აღდგენითი სამუშაოები ჯერ ქვეყანაში არასდროს არ ჩატარებულა. ეს ამას ხმამაღლა განაცხადებ, რომ ამ ფართობის აღდგენა, ასეთი დიდი ფართობის აღდგენა, ესეთ მოკლე დროში და კი ბატონო, და ასეთი შედეგებით პირველი შემთხვევა ალბათ განაპირობა ეს ალბათ იცით რამ განაპირობა? ჯერ განაპირობა ალბათ მონდომებამ და გვერდზე დგომა როგორც მთავრობისას პირადად პრემიერის კონტროლზე გახდათ ეს და საზოგადოებრივმა ჩართულობამაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს მაშინაც აღნიშნებ, იმიტომ რომ ყველა ეთერში ამას ვიმობ, რომ ყველაზე ადვილი არის ენერგიის დარგვა. მერე არის ეს პროცედურების მისი შენარჩუნება, მოვლა და გაზდა და ასე შემდეგ და თვითონ ხელშეწყობა ხარ რა თქმა უნდა, რომ ბიუჯეტიდან დაწყებული და ყველანაირად ტექნიკური გათვალისწინებული, ყველანაირად როგორც მთავრობიდან თქო, ვიძახი, ისე საზოგადოებრივი ჩართულობაც ინტერესი იყო ძალიან დიდი. ახლა არ ვიცი ხა ეს რეკლამაში არ ჩამეთვალოს არიან კომპანიები ხო მაგას გულისხმობ კერძო კომპანიებია ბორჯომია ჩართული ტიბისი ბანკია ჩართული და ხო კი ბატონო მაგიტომ ვიზახი სურვილი ვისაც აქვს ჩვენი კონტროლის ქვეშ აი ესეთი პრეცედენტებიც არის რომ პირდაპირ გამოვუყავით ფართობები მაგალითად ვიძახი თუნდაც სახელმწიფო ორგანიზაცია იყოს მოგმართვა რამოდენიმე რომ ჩვენს გვინდა ანუ ეს არის ხა შემდგომი თაობებისთვის რომ დავუყოთ დაეშვება დაერქმევა იმ ორგანიზაციის ხეივანი ამ ან კუთხე ან რაღაც და ჩართულები იქნებიან მათი თანამშრომლები შემდგომი მე ოჯახის ისიც მაქვს რაღაც ბავშვების სახელზე ოჯახის ხო გვაქვს და არ შეიძლება რომ ნაშუადღევის ფართობი გავაკეთოთ რა კი ბატონო როცა გიხარდებათ გავყოთ გაზაფხულზე ხმამაღალი ნათქვამი იყოს მაგრამ ნუ სიმბოლურად შეიძლება დაუშვათ და თქვენ როცა მოხდებით ძალიან კონკრეტულად რომ გავაკეთოთ არა სიმბოლურად არამედ რომ ფართობს გულისხმობ სიდიდის მიხედვით სიმბოლურად თორე ისე კი ბატონო და ფერს ხომ არ გავაშენიანებთ ჩვენმა ერთ-ერთმა წამყვანმა ლევან ჯობავა მისი პროექტის ფარგლებში რაგბი აქაურობას დარგო ხეები და გადაცემა ნაშუადღევს აქტიურად იყო ჩართული შესაბამისად რაც აქაც მივიღებთ დიდი სიამოვნებით მონაწილეობას თუ იქნება შესაძლებლობა კი ბატონო დამეთანხმებით რომ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საშვილიშვილო და სასიამოვნო საქმე ერთ-ერთი ყველაზე კეთილი საქმეა და ვფიქრობ რომ მინდა რომ ყველანაირად ეხლა ძალიან ცუდია რომ ნახანძრალის აღდგენა გვიწევს რა მაგრამ ნუ არის ეხლა კიდე სხვა ფართობები სადაც ჩვენ სხვა პროექტები ზოგადად იმდენად გადაფარულია ეს თემა რომ ეს ნახანძრალი უნდა აღდგეს ნუ უპირატესობა ამ ხრივ ამას მაგიტომ ვიძახი რომ უპირატესობა აქვს ბორჯომში სოფელ დაბას წაღვერის მიმდებარე ტერიტორიას და ჩვენ თვლით რომ გეგმაზე უფრო ასე ვთქვათ იმდენი მოვახერხეთ რომ დავაანონსეთ ცოტა რთული არის რა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ტყეში პირობები რომ შედიხარ ადგილზე ხა წარმოიდგინეთ თქვენ რომ ვაკე ადგილზე დარგვა ნუ მაინც ასე თუ ისე არ არის რა დიდ სირთულეებთან და ეხლა ადიხარ 20 კილომეტრზე 30 კილომეტრზე თაგორიან სიმაღლეზე ტყეში და დამეთანხმებით რომ ეს ნამდვილად რთულია. ბატონ თორნიკე, წეგან ახსენეთ უცხოელი ექსპერტები ჩამოყვანილი ყავდაო და მაინტერესებს უბრალოდ რატომ გახდა საჭირო უცხოელი ექსპერტების ჩამოყვანა. ამ მიმართულებით საქართველოში არის თუ არა კვალიფიციური კადრების დეფიციტი და რამდენად ხშირად გიწევთ უცხოელ ექსპერტებთან თანამშრომლობა და კონსულტაციების მიღება. კვალიფიციური სპეციალისტები სამწუხაროდ დაგვრჩა, მიუხედავად იმისა, რომ მე მაშინაც აღნიშნე რომ დარგის წვეტა იყო და ჩვენ ახლა ახალგაზრდობა ვინც ამთავრებს ამ ფაკულტეტს, ყველას ხან სტაჟირებას უკეთებთ, გვინდა რომ ნელ-ნელა ახალგაზრდობა წამოწევთ, თუმცა ეს არ იყო სპეციალურად მოწვეული ჩვენ დონორების საშუალებით, GIZ-ი არის გერმანიის მთავრობის საზოგადოებასთან, ის მათი ექსპერტი ისედაც ყოველთვის გვეხმარება, ასე ვთქვათ, უანგაროდ და ეს დაემთხვა
მაშინაც და ანუ რატო ვთქვი, ის შევაფასებინეთ და აბსოლუტურად დაგვეთანხმა, ჩვენ უკვე დაწყებული ქონდა ჩვენ სპეციალისტებს და უბრალოდ რახან დაემთხვა მისი ჩამოსვლა, მასაც შევაფასებია და აბსოლუტურად დაგვეთანხმა ყველანაირ დაგეგმილ ღონისძიებებში და იმ სახეობებში. ბატონ თორნიკე, თქვენ აღნიშნეთ, რომ პროცესი ძალიან კარგად მიდის და იმაზე უკეთესად, რაც გათვლები იყო, მაგრამ პრინციპში რამდენი დრო სჭირდება, რომ ეს ტყე აღდგეს და საერთოდ შეიძლება თუ არა დავიბრუნოთ ის ბუნებრივი ის მდგომარეობა, რაც იყო ხანძრამდე. ნუ ეხა სამწუხაროდ მინიმუმ 40-50 წელი ჭირდება, რომ იცით რომ ტყე იმ კონდიციამდე მივიდეს დაუშვათ რაც იყო მინიმუმ და მაგრამ დაახლოებით 10 წლის შემდეგ ჩვენ უკვე წარმოქმნა გვექნება. იქ მოხდება ანუ პროექტის მიხედვით ჩანაცვლება იმ ენერგიების დაუშვათ რომელიც ახება და რომელმაც არ გაიხარა და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ მე შემდეგ აი 5 წლიანი მინიმუმ 3-დან 5 წლამდე მოვლის პროცესს მივხედოთ, ასე ვთქვათ და ეს ტყეში ძალიან რთულია რა, დამეთანხმებით ახლა რომ თუმცა სანამ მოვლაზე გადავალთ, ნიაკტაკი ყოველთვის იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველა ენერგი დაირგოს. კი ბატონო, ზუსტად აი იმ დასკვნა, რომელიც გვაქვს ნიადაგს ლაბორატორიული, იქიდან გამომდინარე სპეციალისტების დასკვნა გვაქვს, რომ დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ფიჭვის ენერგიით და შემდეგ გვაქვს იქ ფოტოვის ენერგიებზე აქვს, ტყის სახეობებზე აქვს საუბარი, ხა სხვა სახეობას ვერ შეიტან და კლიმატური პირობები უნდა იყოს მორგებული, მე ხა დასავლეთ საქართველოში გავრცელებული სახეობა დიჯიში აქ ალბათ არ გამოდგება, თავისთავად ცხადია და ხა მაგის ექსპერიმენტებს ამ ნახანძრაზე ნამდვილად დავიწყეთ. ამიტომ აი ეს ფაქტორიც გასათვალისწინებელია. მაშინ კითხათ დროზე მაგრამ ხო, ნუ ასე თუ ისე ალბათ ესე ვერ ვამბობთ კონკრეტულ დროს, ხო? ბოლოს როდის იქნება, მაგრამ რამდენად გააჩნია რისთვის გულისხმობთ ბოლო რეკრეაციულად იქნება. ძველი გარემოს დაბრუნება რამდენად რეალურია? მივიღებთ ამას? ნუ ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ აბსოლუტურად დიდი განსხვავებაა ბუნებრივ განახლებასა და ხელოვნურად გაშენებულ ტყეს შორის. იგივეს ალბათ თლიანად ვერ მივიღებთ, მაგრამ დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, აღდგენილი იქნება და აბსოლუტურად ნორმალურად იქნება, როგორც იყო რა. უბრალოდ არ იქნება ხა ეს ერთი-ერთი რო ეძახიან, ასე ვთქვათ, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ საერთოდ ეს ღვთისწყალობაა, მინდა ვთქვა, რომ ბუნებრივი განახლებას თელი ევროპა მისდრის. ანუ ყველგან არის ეს მაშინაც არ მახსოვს თქვი თუ არა თქვენ ეთერში, ძირითადად ევროპაში არის ხელოვნური გაშენებული ტყეები. შესაბამისად, მათ აი ეს ტყის ჭრის სახეობებით საერთოდ არ აქვს. ჩვენთან მთელი მეცნიერება, იგივე სანიტარული ჭრა, მოვლითი ჭრა, განათები და ასე შემდეგ და რომელიც არ ხორციელდებოდა სხვათა შორის და იმიტომ არის ამდენი დაავადებები გვაქვს დღეს. აი ზუსტად მინდა კითხოთ, ხანძრის გარდა ტყეებს აქვს ძალიან ბევრი დაავადება. ამ კუთხით როგორ მუშაობთ? ამ კუთხით ესე იგი ჩვენ იგივე ძირითადი პრობლემა, ნუ ბზას თუ არ შევეხებით, გვაქვს ისევ სამცხე-ჯავახეთში, სადაც ბეჭდავი ხო ქექიჭამი არის გაბატონებული. თავიდან დავიწყეთ ფერომონები ჩამოვკიდეთ, ასე ვთქვათ, რამაც შედეგი გამოიღო, მაგრამ აქ უკვე იმდენი ხანი არ ტარდებოდა, ასე ვთქვათ, ეს სანიტარული ჭრა, რომ მოგვიწია სამწუხაროდ ჭრის განხორციელებაც. იქაც ძალიან დიდი შედეგი გვაქვს, რომელიც 3 წლის წინ დავიწყეთ, იქ ბუნებრივი განახლების ხელშეწყობა, რაც შემოვღობეთ და უკვე, რა ვიცი, 3-4 მეტრიანი ხეები არის, თქვენ თვითონ პლატოზე მაქვს საუბარი, ბორჯომის ეგრეთ წოდებულ პლატოზე. და იქაც აი ორგანიზაციები არიან ბევრი ჩართული და ზუსტად მათი სახელობის აი ესეთ სიმბოლური მაგიტომ აღნიშნე რომ ძალიან დიდი ინტერესი არის აი კომერციული სტრუქტურა არც ისე დიდი ორგანიზაციები მაგალითად ვიზახის ეს მცირე საშუალო ბიზნესიც ჩართული არის და ყოველთვის დადიან და თვითონ ულიან და ბილიკებია უკვე მოწყობილი და რაღაც საინტერესო ის არის მაგრამ თვითონ აი აღდგენა ამისი არ ხდებოდა არასდროს და ეს თუ არ მოხდა ის დაავადებების პრევენცია არის ზუსტად ის რომ სამწუხაროდ ჯობია რომ ერთი ხე მოიჭრას რომელიც შემდეგ გაავრცელებს სხვაებზე ამ დაავადებას. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ეს კომპანიების და ბიზნესის ჩართულობა უფრო ფართომასშტაბური გახდეს და ბევრი კომპანია მოიცვას. რამე სპეციალური მუშაობა ხო არ არის საჭირო ამ მიმართულებით?
ნუ ეხა მაგი ვალდებულად ვერ გახდი ვერავის. ხო ეს უნდა იყოს ინდივიდუალურად და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ ყველა ვერ დავაკმაყოფილეთ, იმიტომ რომ ეხა არ იყო ამის საშუალება, იმიტომ მაგრამ ყველა ანუ აქ არ არის მარტო ბორჯომზე ლაპარაკი. ხო ეს ბორჯომი შეიძლება მოურჩეთ პროექტი, მაგრამ არის სხვა რეგიონებში. აი მოინტერესებს ტყის აღდგენის გარდა სხვა რა პრიორიტეტები გაქვთ სამომავლოდ? ორი სიტყვით გეტყვით, მაშინ ჩვენ ახლა მოგეხსენებათ, რომ წელს ძალიან დიდი ორი სამინისტრო გავერთიანდით და ესეც ძალიან დიდი გარედან რო შეგეხედა პრობლემა უნდა ყოფილიყო, რომ სანამ ასე ვთქვათ დაალაგდებოდა. ხო ეს ყველაფერი. მადლობა მინდა გადაუხადო სამინისტროს ხელმძღვანელობას, რომ ჩვენ ეს კი არ გვიგრძნია პირიქით, აი ყველაფერში რაღაცა ჩამორჩენა კი არ ქონდა, წინსვლა ქონდა რა ყველაფერში. ეს ყველაფერი რატო და ეს შესავალს რატო ვაკეთებ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ისტორიული დიდი რეფორმა ჩავატარეთ ახლა ჩვენ არის ჩვენმა მინისტრმა გააჟღერა უკვე და იქმნება ჩვენს ბაზაზე, ანუ სატყეო სააგენტოს ბაზაზე იქმნება ზედამხედველობის დეპარტამენტში ტყის ზუსტად ახლა სახელწოდება არ მახსოვს, ნუ პატრული ერქმება, რომელიც 24 საათიან მონიტორინგს გაუწევს. ჩვენ აქამდე ეს 24 საათიანი მონიტორინგი არ ქონდა, იმიტომ რომ სააგენტოს ტყის წვრილები ჩვეულებრივ სამუშაო საათებში. უკანონო ხეტყის ჩეხვა შედის, მაგასაც პირველ რიგში ეგ შედის. და ანუ ის ნადირობები და ისინი ისედაც ქონდა და ცალკეთონები. უშუალოდ ტყეზე მაქვს ლაპარაკი და ტყის დაცვაზე. ძალიან კარგი. და რაღაც აი ამაშიც მთავრობა და პირადად პრემიერი დაგვიდგა, ეს ხალხი ეხა ტექნიკური მხარე დარჩა, რომ ხო ერთ სამინისტროში ვართ, უბრალოდ გადავლენ. შესაბამისი კადრები გვყავს რეჟიმში. იცით რა არის, რა თქმა უნდა, მაინც კონკურსის წესი იქნება, მაგრამ შესაბამისი კადრები იქნებიან ის ხალხი, ვინც აქეთ მუშაობდა და ვისაც ებარა ეგ ფუნქცია. თუმცა ამ ფუნქციასთან ერთად გადამზადება შეიძლება. აი ზუსტად ამიტომ ავიღეთ ეს სამთვიანი პერიოდი, რომ ჯერჯერობით იქნებიან ისევ სააგენტოში დარჩებიან და გაივლიან ამ ტრეინინგებს და შემდეგ უკვე ტექნიკური აღჭურვილობით დაკომპლექტება და ამას უკვე ვიზუალურადაც შეამჩნევთ, რომ ნამდვილად რაც ახლა ჩვენ გვებარა და ყველანაირად ვცდილობდით, თუმცა ყოველთვის ჩვენი მინუსი სააგენტოსი ეს იყო, რომ დამერწმუნებით ახლა რომ ვერ აუდიოდით, ამას სპეციალური ჭირდებოდა, რაზეც დაგვიდგენ გვერდზე გაითვალისწინეს და ეს გაკეთეს. თავარია მონდომება, თორემ მინუსი ყველას გვაქვს. კარგია რომ გვერდზე დაგიდგნენ, კარგია რომ წინ მივდივართ. ძალიან კარგი ამბები მოგვიყევით, რაც ძალიან სახალისოა და კი არა და სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, კიდე მოხვალთ ჩვენთან სტუმრად. გაუცილებლად. კი ბატონო, ჩვენთან სტუმრად იყო თორნიკე გვაზავა, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი. ძალიან დიდი მადლობა და გელოდებით კიდევ კარგი ამბების მოსასწრებით. წინასწარ დამდეგ შობა ახალწელს და თელ საქართველოს მადლობა.